Ჩალედულა ჰესის მშენებლობის საზოგადოებრივი განხილვა, რომელშიც ადგილობრივები და ინვესტორები მონაწილეობდნენ, ჩაიშალა. სვანეთის მოსახლეობა აცხადებს, რომ ისინი არ დაუშვებენ ქვემო სვანეთში ჰესის აშენებას და ამის შემდეგ სოფლების დატბორვას. ადგილობრივები შიშობენ, რომ წინაპრების საცხოვრებელი სახლების დატოვება მოუწევთ. კომპანიას უნდა მისცე მთელი ხეობები, როცა იქ მყოფ ადამიანს რაღაცა თავისი თვითმყოფადობისთვის შეიტანოს იმის უფლებას არადგენ. ვიხარ თქვენ? მოსახლეობის უმრავლესობა წინააღმდეგი არის ამ ჰესის მშენებლობაზე. წინააღმდეგია, იმიტომ რომ ისეთი გავლენას ახდენს, ისეთ უარყოფით გავლენას ახდენს ეს ყველაფერი, რომ ფაქტიურად იქ რამდენიმე სოფელი უნდა აიყაროს, უნდა ჩაიძიროს რამდენიმე სოფელი, განსაკუთრებით ეს ემუქრება ხელეთს, წანას და ლესემას. თავის საგანს წარმოადგენს გარემოს დაცვისა და სოფლის მეურნეობის მინისტრის ბრძანების ბათილაცნობა, რომელთაც დამტკიცდა სკოპინგის დასკვნა. რადგან სკოპინგის ანგარიშის განხილვის პროცესში გამოიკვეთა მთელი რიგი ისეთი გარემოებები, რომლებიც ფაქტობრივად გამორისხავდა ამ ჰესის მშენებლობას და სამინისტროს უნდა მიეღო გადაწყვეტილება საქმიანობის განხორციელებაზე უარის თქმის შესახებ.